That's what told me that Eric is living, is it true? Yeah. He is leaving, but it's after 4 years, which is a Security Council staff is Victoria Taylor, who political economic chief here understands the situation. Აგვისტოში დაგეგმილი არის ჩემი ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და შესაბამისად ჩემს კოლეგასთან შეხვედრა. მნიშვნელოვანი არის, რომ მანამდე გავიაროთ ყველა ისაკითხები, რომელიც ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში ამ წუთას აქტუალურია და წინაპლანზეა. მათ შორის არა მხოლოდ ვარშავის სამიტის კონტექსტში ან სამხედრო თანამშრომლობის კონტექსტში, არამედ ასევე ავღანეთის მისიის დროს დაჭრილი ჩვენი ჯარისკაცების და დაღუპულ ჯარისკაცების ოჯახებთან მიმართებაში ის კონკრეტული ქმედებები და ღონისძიებები, რომელიც შეიძლება დაიგეგმოს და განხორციელდეს ამერიკულ მხარესთან ერთად. ამიტომ ვფიქრობ, რომ როგორც ყოველთვის ტრადიციულად ეს თანამშრომლობა მრავალპლანიანია და ამ შემთხვევაშიც შეხვედრა წარმატების, კიდევ ერთი მორიგი წარმატების საწინდარი იქნება.